საინფორმაციო ოპერაცია უნდა შევადაროთ თეატრალურ სცენას, სადაც დავუშვათ ყალბი დეკორაციები, ეს არის ფეიქ აკაუნტები, განათება, ამ სცენის განათება, ეს არის ის პროჟექტორები, რომელიც მხოლოდ იმ მედია საშუალებას ანათებს, რომელიც რეჟისორს უნდა რომ გაანათოს და შემდეგ მერე სამიზნე აუდიტორიამ დაინახოს. ხმაურიანი ეგრეთ წოდებული მასოვკა, ეს იყოს დაუშვათ ტროლების არმიები და ეს არის ინფრასტრუქტურა, ანუ საინფორმაციო ოპერაციის ამოცანა არის შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწყობა, სადაც რეჟისორმა უნდა დაგეგმოს და დააორგანიზოს ინფრასტრუქტურა იმისთვის, რომ მეორე პლანზე საქმეში ჩაერთოს საინფორმაციო ფსიქოლოგიური ოპერაცია. აი, საინფორმაციო ფსიქოლოგიური ოპერაცია, როდესაც შემოდის უკვე სცენაზე, აქ რეჟისორის მთავარი ამოცანაა ჩვენ მოქალაქეები, რომლებიც ამ სცენაზე უკვე როლში ვართ, მსახიობები ვართ, არ გავაცნობიეროთ, რომ ჩვენ ამ სცენას ვთამაშობთ, რომ ჩვენ ამ როლში ვართ. ანუ რეჟისორის მთავარი ამოცანა არის ის, რომ ჩვენ ამ როლში დავრჩეთ და ვიხელმძღვანელოთ ამ ყალბი დეკორაციებით.